თუ შევძელ ჩემში რომ დაინთოს ცეცხლი ღთიური, ვეღარაფერი ვეღარ დამძლევ სამქვეყნიური. ეს იტყვები საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიის ბოლო ათწლეულების ერთ-ერთ გამორჩეულ მღვდელმსახურს, არქიმანდრიტ სოკრატეს ეკუთვნის, რომელმაც თავისი ცხოვრებით ქრისტიანებს საუკეთესო მაგალითი მისცა იმისა, თუ როგორი უნდა იყოს ადამიანის მხრიდან უფლისადმი და ეკლესიისადმი ერთგულება, თავგანწირვა და სიყვარული. არქიმანდრიტი სოკრატე ჭულუხაძე 1923 წლის 19 თებერვალს დაიბადა ცხინვალის რაიონის სოფელ ზემო აჩაბეჭში. სასულიერო მოღვაწეობამ სამი პატრიარქის, ეფრემ მეორის, დავით მეხუთისა და ილიამ მეორის პატრიარქობის დროს მოუწია. მათი გამორჩეული ოჯახიდან სამი სასულიერო პირი გამოვიდა: თავად არქიმანდრიტი სოკრატე, მისი ძმა დეკანოზი წყალობა და მათი დიშვილი მღვდელი გიორგი. არქიმანდრიტი სოკრატე 4 ათეულზე მეტი წლის განმავლობაში ჯერ ქაშვეთის წმინდა გიორგის სახელობის ტაძარში, მოგვიანებით ეგრეთ წოდებული არამიანძის საავადმყოფოს ეზოში მდებარე ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძარში მსახურობდა. მის სახელთანაა დაკავშირებული კვეთებულის ლოცვები, რომლებსაც იგი წლების განმავლობაში აღავლენდა და ასე შეეწეოდა უამრავ განსაცდელსა და სნეულებაში მყოფ ადამიანს. ას ხონდა განსაკუთრებული ზალა, განსაკუთრებული მადლი უფლისგან მინიჭებული კურნების, ნიჭი კურნების ზალა. არაერთხელ ყოფილა შემთხვევა, რომ ეს ადამიანები განკურნებულან დამგარონ უფლის გზაზე და მადიდებელი გამხდარან ღვთისა. ნაწილი შემოვერთა კიდე ჩვენი ეკლესიის მრევლს და დღემდე ჩვენი ეკლესიის მრევლში არიან. არ მახსოვს მე წუთი, არ მახსოვს მე წამი, მას არ ელოცოს და ერთი წუთი დაევიწყებინოს უფალი. ყოველთვის ელოცვითი განწყობა ქონდა, ყოველთვის იყო ახლოს ღმერთთან. განსაკუთრებით მიფიქროფ იმ დროს, როდესაც ის ავად იყო და მიჯაჭული იყო ხოლმის არეცელს და ამითიც ნუგეს აძლევდა ადამიანებს და გვანუგეშებდა ჩვენს მის გვერდში მქონდ. არასოდეს განსასწრებში, სიხარულში, გიგულში არასოდეს უფალი არ უნდა დავივიწყოთ. არამიანცის საავადმყოფოს ეზოში მდებარე წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძარში ერთი შეხედვით ყველაფერი ისე ვისია, როგორც ადრე. ცარიელია მხოლოდ მამა სოკრატეს კელია, ადგილი, სადაც იგი ბოლო წლებში დროის უმეტეს ნაწილს ატარებდა და მძიმე ავადმყოფობის მიუხედავად მუდამ მზად იყო შესწეოდა განსაცდელში მყოფ ადამიანებს. ყველას, ვინც კი მასთან ოდეს მეკვეთებულის ლოცვაზე მისულა, კარგად ემახსოვრება, რომ არქიმანდრიტი ავადმყოფის მარტო ხორციელ განკურნებაზე კი არ ზრუნავდა, მუდმივად ჩდააგონებდა, რომ მთავარი სულიერი გადარჩენაა. იყავით წევრი ეკლესიისა და გადარჩებით, ეძიებდით სასუფეველსა ღვთისასა და სიმართლესა მისსა და ყოველივე შეგეძინოთ თქვენ. თითქოს ანდერძივით უტოვებდა მასთან განკურნების სურვილით მისულებს. ხშირად უკითხავდა საკუთარ ლექსებსაც, რომლებიც, როგორც თავად აღნიშნავდა, სახარებისეული სიბრძნითა და უფლის სიყვარულით იყო ნასაზრდოები. 2016 წლის 9 ივნის ამაღლების დღესასწაულზე მამა სოკრატის უკდავმა სულმა დატოვა წუთი სოფელი და მარადისობაში გადაინაცვლა. მრევლს კი დიდ კივილთან ერთად დაუტოვა იმედი იმისა, რომ იმ ქვეყნიდან კიდევ უფრო მეტად გააძლიერებს ლოცვებს ჩვენი ქვეყნისთვის და ადამიანებისთვის, რომლებიც ხსნას მხოლოდ უფალში ხედავენ. 18 თებერვალს არქიმანდრიტ სოკრატეს 84 წელი შეუსრულდებოდა. სულთა და ხორცთა მკურნალი მოძღვარი მის მიერ აგებული ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძრის ეზოში განისვენებს. ძნელია ეკლესიის წიაღში იპოვო ადამიანი, რომელსაც არ სმენია მამა სოკრატის სულიერი ღვაწლისა და მის მიერ აღვლენილი კურნებების შესახებ. ამიტომ მისაფლავთა მუდამ ხალხმრავლობაა. ტაძარში მისულ ადამიანებს სჯერათ, რომ უფლის შეწევითა და მამა სოკრატეს ლოცვით აუცილებლად მიიღებენ ნუგეშს. მათ ცხოვრებაში ყველა განსაცდელი წავა და სიხარული მოვა.
Taubrulit, Pirna Piratashis, Tumartan, Tat, Shemukurta, Sakhis Metolo program, Bis Registori, Tinatin, Jabukiani, Tiam Stomsakamot, Tinatin, Zalian, Developer of Gusto, right? Tiam Shudos. Gilots of Trevandal Press, Tsmindan, Bissan, Bashakets, Trevandal, Tresperson, Pulitzmindanabi, Saubrut. Mama Socrates, Jules Patiches, Romish, Sahaja, Sujet, Quen Mastan Kondat, Utier Tobak, Argatit, Notitair, Tipulmi, Missy Hotlish Sahep, Quagatabuligak, as a rapid from Europilmigak, at the story, I am Europilmish Sahep from Utra Chesmer Rebels, Razega Mahulem, to come Europilmish Ura Trebas. Europilmis Ruliat Gans Hoebulik, Neva, Irwell Pimshi, Mama Socrates, Archer Sitwa Saram Buddha, Murat Missi, Musas Rebai Gorum, Arundo da Tava de Saubra, there is at Obiliko, Imadamianibis Historiabse, Romlevitkani Kurmen. As Pilmi Gans Hoebulent, Mukta is Romruz as Mama Socrates. Am filmში მოდი ასე ვიტყვი ბევრი ეპიზოდია ანუ 2010 წლიდან რაც ხდებოდა ნელა ვაგროვებდი რომ მე რაღაც სხვანაირად ფორმა მისცემოდა და მე ერთი პერიოდი მამა სოკრატე ძალიან ავად გახდა შემდეგ როდესაც გამობრუნდა საავადმყოფოდან გადაწყვიტა რომ რატომაც თვითონვე დამთანხმდა რომ ეხლაო ვილაპარაკებო, მოდიო და რასაც კიდე მკითხეო. Ну, ასე დაიწყეთ, ასე ვთქვათ, ფილმის ფრაგმენტების აგროვება, იმაზე თუ რას ფიქრობდა იგი ამა თუ იმ საკითხზე და ფილმს ერქმევა მოძღვარი, აქედან გამომდინარე, იგი საუბრობს იმ თემებზე, რომელიც მორწმუნე ადამიანებისთვის უცხო არ არის ნამდვილად, თუმცა როდესაც უსმენ, ხვდები რომ აი, იქიდან გამომდინარე, მიუხედავად იმისა, რომ ის ძალიან მარტივად ალაგებს ამა თუ იმ სენტენციას, არის სრულიად სხვანაირი. რაღაცა თითქოს სხვანაირად გეხსნება ტვინი, გონება და რა ვიცი, ბევრ საინტერესო თემა აქ. აი, საინტერესოა, პედრო თერთობაში მე მამა საგრატი მახსოვს ქაშვეთის ტაძრიდან და სულ მახსენდება რაღაც ეხლას როც არის საუბარი, ეხლა ძალიან ბავშვური გულის რაღაცნაირი ბავშვური თვილი. აი თუ გაბრაზდებოდა იქაც რაღაც, აი ძალიან ბავშვური ისეთ ელემენტარულ რაღაცებზე. ძალიან ისეთი. იცი, გამიხარდა რომ მკითხეთ, იმიტომ რომ ხა გზაში რომ მოვდიოდი, მაშინ ფიქრობდი რა ვთქვათქო. Და გამახსენდა სწორედ ეგ რომ ისეთი ბავშვური იყო. ძალიან ის ეს ჩემს ისეთი გულუბრყვილო რომ სიხარულიც და მწუხარებაც პატარა ბავშვით შეეძლო განეცადა. ანუ როდესაც წინდა რა რაღაც. ხო, იმას. ხარე ცრემლებით შეეძლო ეტირა პირდაპირ და როდესაც უხარო და მთელი გულით უხარო და ხა მამა სოკრატეს მარტო რეჟისორი არ ვიყავი სულ პრინციპში მე მისი სულიერი შვილი ვარ ვიყავი. ჩებით ალბათ მაინც. ჩებით, ფიქრობ რომ ჩები, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანი, სადღაც 2000 წელზე მეტი. ეს არ ვიცი, მე ვთვლი რომ ბედნიერი ხვდა. ეს რა და ანუ როგორ გაიცანით, საინტერესოა როგორ შეხვდით, როგორ შემდეგ უკვე გადაწყვიტეთ რომ მასზე ფილმი გაგეკეთებინათ? Да и ყველაზე ისეთი მომენტები ამ ფილმში ხა წინა ფილმიდან მე მთლიანად არ მაქვს დანახი, მაგრამ ნაწყვეტები მაქვს და მართლა საოცარ ისტორიებს ყვებიან ადამიანები, რომლებიც განიკურნენ. მე როდესაც მივედი, ну машин ბევრი რამის პირდაპირ ვიტყვი არც მე ჯეროდა. Ხო, ისეთ პერიოდი იყო, შეიძლება. ხო, ანუ მე მაინც ისეთ ეს არის 90-იანი წლები. ისეთ დროს მომიწია საერთოდ სწავლა, განათლება, პიონერია კომკავშირი, ყველაფერი გავლილი მაქვს. თუმცა ნამდვილად შემიძლია ვთქვა, რომ არ მივიღე ბოლომდე ეს. Ну, ეს ალბათ ქვეცნობიერად ხდებოდა, ვფიქრობ. მე მოვესწარი იმ პერიოდს, როცა არათუ ლაპარაკი ეკლესიაზე, არამედ პირველ არხზე მუშაობდი, ეხლა საზოგადოებრივი რომ სადაც არ შეიძლებოდა გეხსენებინა საერთოდ რელიგიასთან დაკავშირებით დადებით კონტექსში. არავითარი სიტყვის თქმა არ შეიძლება, მეცაც გეტყვით პირიქით. ერთგან კიდევაც გავაჟღერე, რომ სიმღერაში ამინ ციკლაური მღერო და მახსოვს საახალწო კონცერტში და რომ დავამთავრე ეს და წამოვედი სახლში, ღამე ზარია, რომ ამინ მოჭერით. ეს რომელი წელია? ეს სანამ დაიწყებოდა 88 98
Мама Сократестан мере миведи Давицкесиароли. Унда гитхрат сайтот пирвели филми сайдан гачта идея. Мама зураб цховребадискан гачта. Ме машин ак ар мушаобди. Мама зураб ма ицода ром ме мама Сократес сулиери швили виқави рагац ква хридан мицнобда да модиот ква рагац исети нишнолования икнеб рагац сюжети гаакето. Дайцо акидан да мере мама Сократес сайртот тулида ром ეს ფილმი, პირველი ფილმი ძალიან უხარუდა რომ შედგა, იმიტომ რომ თვლიდა რომ ეს სხვა რამეა, ფილმი არ არისო, მეცვეთან ხმები. ანუ ეს არის ის, რომელიც ბევრ ადამიანს შეიძლება გულში ჩაწვდეს და მოვიდეს და ასეც მოხდა, მინდა გითხრათ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ამ ფილმის წყალობით მოვიდა, იყო ესე ბევრი ისტორია იყო, ერთი განსაკუთრებულად დამამახსოვრდა, იმიტომ რომ უცხოეთში ჩვენ თანამომავლის უნახავს კომპიუტერში, რომელიც იყო ძალიან ცუდი დიაგნოზით, რაღაც მეოთხე სტადია ჰქონდა და ცოლი გამოაგზავნა აქ მამა სოკრატესთან ოპერაციის წინ, რომ რაღაცნაირად იქნებაო ილოცოსო და უკვე შედეგი იყო საოცარი, გახსნეს ის ოპერაციის დროს და თქვეს რომ არაფერი არ არისო. Ну им ხელარ წმენა ჰქონდა იმ ადამიანს ეთყობა, мама სულ ამბობდა, მე კი არაფერ შუაში ვარ, ეს არის ის წმენა და ღვთის რა თქვა, ეხლა უფალმა დაუშვა რომ მისი ხელით აღსრულებულიყო. რა თქმა უნდა, ყველა დიდი мама ამოსიძახდა ყოველთვის, რომ ძალიან ამას მერტი ახდენდა ყოველსა. თული იყო მისი სულიერი შვილობა, მინდა გითხრათ, ადვილი არისო. რა კუთხე? პასუხისგებლობას გულისხმობთ? არა, არა. კაცრი იყო. იცით რა, ძალიან არამკაცრი იყო პირდა, მაგრამ ხანდახან ისეთი მკაცრი იყო, რომ მთელი ცხოვრება ის გახსოვს. აი ძალიან ისეთი დეტალი შემიძლია გავიხსენო, რომ ნუ ჩვეულებრივად აღსარების შემდეგ ხან ხდებოდა ძალიან დიდი მრევლი ყავდა, ბოლოს აღარ ცხებულობდა, ხან ხდებოდა რომ ერთობლივად ხდებოდა, ხან უკვე უშვებდა ცალ-ცალკე და რაღაც გასულა უკვე ჩამიბარებია ის და კარებთან დამიძახებდა რომ თინათი მე მგონი ყველაზე მეტად რაც გინდოდა ის ვერ მითხარიო. ცნობდა ანუ სულიერი უთვალით ხო? აბსოლუტურად. აბსოლუტურად მეცაც გეტყვით რაღაც ნუ შარვალთან დაკავშირებით პრობლემა იყო სერიოზული და მასთან გასაკვირველი არ ვიცოდი მაგრამ ერთხესაც მივედი და სიტყვა სიტყვით ის ტექსტი მითხრა რასაც მე შარვალზე ფიქრობდი სად წავსულიყავი უბრალოდ აღარ ვიცოდი ხო აი როგორ გითხრა ძალიან ანუ ყოფილა შემთხვევები როდესაც მამაოს გამოულენია რომ მას შეუძლია წინასწარ განჭრიტოს ან თქვათ არა ხაჩი რა წინასწარ მეტყველური აზრი მისგან მოგიშვა ბევრი უჩვეულო ფაქტის მოწმე აღმოჩნდი ახლა როგორც რეჟისორი და ნუ ჩათვლის მურავინ რომ ეს არ ვიცი ეს რეალობაა ისეთივე რეალობა როგორც ახლა ჩვენ ვცხედავთ თუ ეს რეალობაა მაშინ ისიც ძალიან ის უფრო დიდი რეალობაა ხო და როდესაც პირველ ფილმში შეპყრობილის ეპიზოდი ჩავსვი ძალიან დიდი უსიამოვნება შემხვდა იმ ადამიანისგან ის გადაღებული მომცეს მე იმიტომ რომ ანუ ვინც განიკურნა რომელიც განიკურნა ახლა რატო ვამბობ იმიტომ რომ როცა განიკურნებიან მე არ უნდა თქო არასოციალური ხო არ უნდა თუ მაგრამ ახლა ჩუმად ვინ გადაუღებდათ რომელი ისეთი ტექნოლოგიები იქარსებობდა ხო და мама ნუ მე ლამის მიჩივლეს იმის გამო მე დარგვევა მთელი ამბავი მე ეს სახეზე თუმცა მინდა გითხრათ რომ შეთანხმება мама სოკრატეს გარეში მე როგორ გავბედავდი ხო ხვდები თამადონ თინათი мама სოკრატის სიცოცხლეში გადაიღეთ თქვენ პირველი ფილმი დაასრულეთ მასე მუშაობა და ხალბათ და აი საინტერესოა როგორი შეფასება დარჩა და როგორი შეფასება გააკეთა აი ამ ფილმში სწორედ ის ეპიზოდებია როცა ის თვითონ უყურებდა იყო ძალიან გახარებული და თვლიდა რომ
ამდაგვარი ფილმების გადაღება საერთოდ, ან მართლმადიდებლურ დოკუმენტალისტიკაზე ქონდა, ტელევიზიაზე, ეს არის დიდი წყალობა, რომელიც რაც შეიძლება მეტი გადაიღები, მეტი მეუთხარი ესე ადვილი არა, მოასწრო, რას უნდა მოასწრო, მე უნდა. ალბათ გულისხმობდა იმას, რომ ხალხმა ირწმუნოს ეს და არა რომ მამა სოკრატის რაღაც ავტორი. არა, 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 აქ იყო ზოგადად. ამ ტელევიზიის მნიშვნელობაზე თვისობრივად თვლიდა. არა, გულისხმობდა იმას, მე მგონი, რომ ჟამი ძალიან ახლოს არის. ანუ იქნება ძალიან უფრო მეტი გამედადენ გადარჩეს და მოიქცეს. რთული ვიდრე კომუნისტების დროსო. ბევრი აღნიშნავს. ხშირად ამბობდა ამას, ხომ? ძალიან ხშირად. ეხლა მეორე ფილმი მე შემეძლო დამემთავრებინა მისი სიცოცხლის დროს, რატომ ამბობა ამას. და მივედი, ვას უთანხმებდი ყველა დეტალს. და მითხრა, რომ არაო, მე ვთხარი ფინალი ჯერ ვერ მოვიფიქრე, თქო. ვერ გავიგე რა ვქნა, თქო და იჭდა ესე და ფინალს მალე მიხვდებიო. თვითონ ხო? ანუ მისი ახსასრული რომ იყო მოახლოებული, ასე ვთქვათ, ამ ქვეყნიდან გასული. ფათაშორის რამ ორჯერ მახსოვს თუ მეჯერ არა, მე რომ ძამძიმე მდგომარეობაში იყო, აი კლინიკაში და უკვე ვარავდნენ გადიოდა და მე რო ღვთიზელიც გამოვიდოდა. გადიოდა გამოვიდოდა. აი ეს აღნიშნა კიდე სიუჟეტში და მართლა გაკვირვებას ეწოდა რომ აი ძალიან ძიმე მდგომარეობაში, ეს ესედაც ბავშვობიდან ეს ტრავმა ქონდა, ვიცით რომ მარჯვენა ხელს ეხმარობდა და ბოლოს მიუხედავად ჯანმრთელობის პრობლემა ქონდა, არასდროს ლოცვა ღვთისმსახურება არ შევწყვეტია. ყოველთვის აუცილებლად არა. არა და უცნაური ის იყო რომ ამ ძიმე მდგომარეობიდან რომ გამოდიოდა, უფრო კარგად მეტყველებდა, მეტყველების პრობლემა ქონდა. უფრო კარგად და კარგად გასტერებული ვიყავი, მამაოვე, უნდა ეხლა კიდე გადავიღოთ, უკვე ციურაო მე უფალმა დამაბრუნა ალბათ საჭირო ვარ და ემიტომ. ძალიან მურიდებული იყო. აი ესე ხო აი ბავშვი, სულ რაღაც აი ბავშვი გულუწყვილო ადამიანს მახსენდა მამას ოპერატორი. ერთხელ შევედი და ტიროდა. და მე ვთქვი, რაზე ტირი მამაო თქო და ის რა ქვია? ღმერთმა მაპატიოს ცოდვები. ვთქვი, თქვენ თუ ჩვენ რა ვქნათ თქო? ხო, ეს რა. ხავატონთინეთინ აი ტაძარი სადაც მსახურობდა ბოლო წლები წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძარი. მამა სოკრატი ვიცით რომ მდებარეობს საავადმყოფოს ეზოში და მისერიოზული ხმოხთა მახსოვს რომ ქაშვეთიდან ქაშვეთის წინამძღვარი იყო წლების განმავლობაში მე მაშინ მივედი ეკლესიაში და მაშინ მე მახსოვს იმ პერიოდში ქადაგებებში იძახდა რომ აი შემდა თავის გადა ესეც მის უბრალოება სამდებლობას აურობს ერთ-ერთი ცენტრალური ტაძრის წინამძღვარი ქაშვეთის ტაძრის წინამძღვარი წარმოვიდგინე და თავის სურვილ დაიშენა პატარა ტაძარი და გადავიდა და იქ განაგზო მოღვაწეობა იქაც იყო რაღაც საინტერესო შემთხვევები როგორც ვიცი საინტერესო შემთხვევით არ იქნებოდა არა შემთხვევით არის საავადმყოფოს ეზოში და ძალიან ბევრი გაჭირვებული ავადმყოფი იქიდან პირდაპირ გადმოდიოდა ხალხი. კი ბატონო. და მინდა გითხრათ ეხლა თქვენს რომ გუშინ იყო მისი დაბადების დღე 84 წლის პატრიარქის მე ვერ წავედი. ასაკის იყო პატრიარქის თორე. ეს შემძელი წასვლა უბრალოდ. ხო, მე შემოწევა. სხვა რაღაცა. ხო, ანუ თვლიდა რომ აი ეს ხალხი გადმოდიოდა, ლოცულობდა და ეს ძალიან დიდი შვებაა თვითონ უკვე არა მარტო ავადმყოფისთვის, არამედ თვითონ პატრონისთვის. ეხლა გაკვირდებით და მთელი საუბრის დროს ემოციას ვერ იკავებ. ლოგიკურია. იმდენად მნიშვნელოვანი ადამიანი იყო თქვენთვის და არის ალბათ და ახამ სწორად თქვა რომ ის რჩება თქვენ სულიერ მოძღვრად ნამდვილად ვინაიდან ასრულდება ადამიანის სიცოცხლე. დიდი როლი საუბარით ეს უგრძო მისამადლობა ხალხთან თინათინ ძალიან დიდი მადლობა მოგზაურობისთვის საუბრი შევახსენოთ მაყურებელს რომ გუშინ 19 თებერვალს საქართველოს უახლესი საეკლესიო ისტორიის ერთ-ერთ გამორჩეულ ღვთისმსახურს არქიმანდრიტ ცოკაც ჭულუხაძეს 84 წელი შეუსრულდებოდა და მის ღვაძეს სასწაულებრივად ჩვენთან ბრძანდებოდა საფთვისმეტყველო პროგრამის განყოფილების რეჟისორი თინათინ ჭაბუკენ დიდი მადლობა ხალხთან და სულ მალე ახალ ფილმს ნახავს ჩვენი მაყურებელი სადაც თავად მომხდარი საუბრობს